სახელმწიფო დონეზე ეკლესია აშენებს მოსახლეობას, აი ესეთი სახელმწიფო დონეზე არის აზიაში და აგერ აი მართლმადიდებლობა საქართველოსში. ხო, ეს აშენებს და ახლა ეს რელიგია რომელიც მაშინებს მე და დიქტატს მიკეთებს, ჩემ პიროვნებას, პიროვნების განვითარებას კლავს. და ქრისტიანობა მოვიდა იმისათვის, რომ არის გამაცოცხლოს და ამ 8 მილიარდში ვიყო საერთოდ უნიკალური ინდივიდუუმი. ხო, ესე მასას მოწყვეტილი უნდა ვიყო და ერთიანობა, ოჯახის ერთიანობა, სახელმწიფო ერთიანობა, მასების გროვა კი არ უნდა იყოს, ინდივიდების ერთობლიობა. მხოლოდ ქრისტიანული საკრებულო არის ინდივიდების თანაარსებობა. და ესენი აშენებენ ქვეყანას. ახლა მასა რო იქცევა ყველა ერთი დიქტატორი მოვა და ამ წყემსი და წყემსავს იმას და ასეთ ქვეყანებში საბჭოთა კავშირში მათგან აგიტონ იყო მარქსიზმი ასეთი დიქტატორული იდეოლოგია. იგივე არის დღეს საქართველოში, აგერ ივანიშვილი არის დიქტატს უკეთებს ყველას და ეკლესია და რაღაცა იქიდან რაღაც და არა ყველა დიქტატს უკეთებს და ისე ლაპარაკობენ. რუპორები არიან საქართველოში, მართლმადებელი მოწმუნე არის რუპორი. თავი თვითონ არ არსებობს. შენი აზრი არა გაქვს, არ დაიბადე, რაი თუნდაც იყოს არასწორი, მაგრამ შენია მაინც რა. და მე გასწორება ხდება, მაინც არის ზიარი ფაცა ოფიციალური ტელევიზიის, ოფიციალური რა, ამიტომ ოფიციალური სახელმწიფო ტელევიზია დგას სამსახურში. არ შეიძლება სხვანაირად. ოფიციალური მართლმადიდებლური ეკლესია დგას იმ ორგანიზაციის სადარაჯოზე, რომელსაც შეფობას თვითონ უწევს და აიძულებს მრევლმა გამოიტანოს ის სწავლებანი გარეთ და გაავრცელოს საზოგადოებას. საბოლოო ჯამში ამას დაიქვემდებარებს და თავის ცხოვრებას მაღლა დააყენებს. რასაც აქვს ადგილი საქართველოში ძალიან ადვილი გასაგებია. რაღაცა კითხვებს გადავხედნენ და ძალიან ინტერესებს ერთ ახალს და პიროვნებას ჩემი მისწრაფებები და ოცნებები რა არის. ეხლა მე ისეთ ასაკში ვარ, ოცნება არანაირი აღარა მაქვს. ოცნებები, ოცნება თუ მაქვს, მაქვს ღმერთთან მისვლის ოცნება, პასუხსაცემი პიროვნებას ვინც მოიწერე და ჩემი ოცნებები და მისწრაფებები არის აი სამეფოს რეალური სამეფოს მიმართ, რომელიც ქრისტემ შემოგთავაზა და ჩემი ოცნება არის იყო მისი ოჯახის წევრი. აი მიმიღოს შვილად, რომელიც მე წვენაში მაქვს ახლა და ოცნება არის ამის რეალური იმაში გადასულა. აი ეს არის ჩემი ოცნება. მოკლედ ისეთ ადგილზე მოხვედრა, სადაც აღარ შემაწუხებს არავინ და არაფერი და აღარ იქნება გაუთავებელი გაბათილებები და მე ესე ვთქვი, შენ ისე ვთქვი და სადაც არ არის ვერაგობა, არ არის ტყუილი, არ არის მზაკვრობა, არ არის აი რაღაცა ტანჯვები. აი ესეთი ადგილი ღმერთმა გვითხრა არისო და მე ვარ მისი დამაარსებელი და მეფეო და როცა მოვიდა და გვითხრა ჯოჯოხეთიდან გამოგვიყვანა, რომელსაც ცოდვილი ბუნება ქვია, გვითხრა შენ ჩემი შვილი ხარ. აი ახლა ყოველი ამის მერე აქითკენ მიდის ჩემი ოცნებები და აი ეს რო გაქვს თავში, ამაზე ოცნებობ. ახლა როდის განხორციელდება ეს? ამით ელოდები. აგრძელებ ცხოვრებას. აი ეგ არის ჩემი ოცნება, ვისაც აინტერესებს. ხობი მე არ მაქვს, ეს სიტყვები არის სრულელური და დიფერენცირებას არ ხვდა. ყველაფერი რაც ადამიანთან იყრის თავს მაინტერესებს, იმიტომ რომ ადამიანი ვარ მე. ადამიანს, აი რაც ლიტერატურა, ხელოვნება, მუსიკა, ესენი, სულ ყველაფერი რაც ადამიანს ეკუთვნის და ადამიანსკენ არის, მე იმას თვალყურს ვადევნებ და ეს ხობად ჩაითვლება წიგნებთან ურთიერთობა, კარგი მოაზროვნეების მოსმენა, თუ ხობად ჩაითვლება, მე ეს ხობა მაქვს. შემეცნებისკენ სწრაფვა არის ჩემი ხობი. შემეცნება ქრისტიანული თეოლოგიური იმყოფიერების სწავლა, რომელშიც ვიმყოფები. უნდა შევიმეცნო რა, სად მოვედი ეს, რატომ მოვედი? მე დამახვედრეს ყველაფერი მზამზარეული. მე უნებიან რომ ეს არის სწორი, შემაგდეს სკოლაში პატარა 6 წლის ბავშვი ხვეგრე გააკვატარებენ და მომზადებული. არ მაცალეს რომ მე დავფიქრდე. მე გადავხედო სამყაროს. მე თავად დავიწყო ჩაკლეს თავიდან ჩვენში აზროვნება მზამზარეული დაგვახედრეს და დაგვაპროგრამეს. დაგვბეჭდეს და ადესტატი და დიპლომს გვაძლევენ იმაში რამდენად ვარ მათი ადეპტი, მიმდევარი. აი ეს არის განათლება. და როცა მე 17 საუკუნეში დაიბადა კაცი, იმას ის გარემო დახვდა. თუ არ იყო ყველაფერი თვითონ დაიწყო აზროვნება და ფიქრი, თვითონ დაკვირვება სამყაროზე, პლატონი, არისტოტელე, სოკრატე უკვირდებოდნენ, მათ არ დახვდათ არაფერი ესეთი, როგორც ჩვენ ახლა გვხვდება. შემოვდივარ და უფრო მეტი გვხვდება ისეთი გარემო, რომ საერთოდ იცი მომენტალურად მიჯაჭული ხარ ელექტრონიკასთან. მაგალითად, ბებია ჩემი რო დაიბადა 900-იან წლებში და გარდაიცვალა 73 წელს. მას დახვდა ის გარემო, სრულიად განსხვავებული ჩვენი გარემოსაგან. არ არის ტელევიზია, არ არის რადიო, არ არის ესეთი ინტენსიური ცხოვრება, არ არის урბანისტური და რაც შემეცნება დარჩა, ეს ჩაუდეს თავში. მოვიდა სხვა თაობა. ეხლა იბადება თაობა, რომელიც განსხვავებულია ჩვენი თაობისაგან. მე რო დავიბადე, არ იყო და მობილური არ იყო, ტელეფონიც არ იყო, ქალაქ თბილისში ტელეფონირებული არ იყო მთელი მოსახლეობა. ქალაქ თბილისში იყო რიქში დგომა და რო ჩადგებოდი რიქში, მოგიწევდა 10-15 წლის. მე პირველ რიქში პრივილეგირებული იყვნენ ექიმი, ცნობილი ექიმები, აკადემიკოსები, პარტიის წევრები, აუცილებლად და მე თუ დარჩებოდა რიგი ჯოქსაც გავუყვანდნენ. მე დიფერენცირებული იყო ქალაქ თბილისის რეგიონები.
პირველ რიგში საბურთალო ვაკე ვერა აესენი მეერე თუ დარჩებოდა ადგილი გდალი გდავნდა ასე რამე თუმცა გდალი და გლანო 60-იანი წლების მერე დაიწყო საშენება კორპუსების ზეგე დააკვირდი ჩვენი გარემოც ჩვენ რო ვიბადებით 50-იანელები 60-იანელები არ ხვდება ესეთი გარემო დღეს რო იბადება ახალგაზრდა მაგრამ დაგვახვედრეს რაც დაგვახვედრეს ის შემოგტენეს თავში შემოგტენეს თავში და დიპლომიც მოგცეს და გითხრეს განათლებული ხარ ახლა ეს ახლა სწორია ეს არის კოლექტიური სახელმწიფოს განათლება და დააკვირდით განათლებს მე სახელმწიფო ახლა სახელმწიფო უნდა განვიხილო კეთილია თუ ბოროტია და ეს რომ განვიხილო რამდენად სიკეთის სამსახურშია რამდენ ბოროტებაში რაღაცა საფუძველი უნდა გამაჩნდეს კრიტერიუმი ამისი საზომი რომელი მოძებნო ანტიკური ფილოსოფია ბრიტანული აი რომელი მოძებნო საქართველოს ისტორია ვერც საქართველოს ისტორია ვერ იქნება შემფასებელი ჩემი საბჭოთა საქართველოსა როცა დავიბადე ჩვენ ყველა საბჭოთა კავშირში ეს ვერ შევაფასებთ მას პირიქით იმის სწავლეთ უფრო დავიბოღო მე სადაც ვცხოვრობ და გადაკეთება მომინდა ამის შედეგად რისხვა დამიმსახურე სახელმწიფო მართველი წრეებისა და დამიჭერეს როგორც ეროვნული მოღვაწე იმიტომ რომ დამხვდა ინტერნაციონალიზმი აი ამ მდგომარეობაშია საქართველო ამიტომ კრიტერიუმად არც საქართველოს ისტორია გამოდგება არც რომელიმე გიგანტური ფილოსოფიის თეორია როგორც არის იდეალიზმი პლატონიზმი მაგრამ უნდა იყოს რაღაცა კრიტერიუმი საზომი ყველა ქვეყნისა და საკუთრივ ჩემი საკუთარი თავისა რამდენად ვარ მე კაი ადამიანი მე რო ადამიანი ვარ. რა არის ჩემი საზომი იმისა რომ შევაფასო მე კარგი ვარ თუ ცუდი? თუ საზოგადოება იქნება ჩემი შემფასებელი, საზოგადოებისი აღიარებულ ნორმებს თუ კარგად ვასრულებ, კარგი ადამიანი ვარ. თუ არა და ცუდი ვარ. ესეც არ გამოდგება ჩემ შეფასების კრიტერიუმად საზოგადოება, საბჭოთა საზოგადოება. მით უმეტეს გავიდოდ რო და დაანგრეს. მაგრამ არის თუ არა უნდა იყოს თუ არის საზომი ჩემი ისა? ხო არ მევაგენენ როგორც არის საფთო წერილი. საფთო წერილმა და არა თუ სახელმწიფო და ქვეყანა და ისტორია. ჩემი პიროვნების საზომად რომ დავდექი მითხრა რომ არაფლად არ ვარგი ვარ და ჩამოვყარე ყურები რა მეშველება ვითომ ვისწავლე ვითომ რაღაცა ერთი დამჩენია აა ეს იტყვება კაცო გადის დიდი უმრავლესობა გასწევს ამას გვერდს და დარჩება ესე წუთი სოფლის მევაირახტრეთ და მე ერთმენის დაბადებით ხო ადამიანი ისია შექმნილი რომ აუცილებლად ვიღაცას თაყვანი უნდა წეს და ღმერთს დაშორებული ადამიანები თვითონ იგონებენ ღმერთებს თავისი ფანტაზიით და თაყვანს ცემენ. აქედან იწყება კერპ თაყვანის ცემლობა. სახელმწიფოს ვისაც უნდა გამოიყენებ. ჯერ ადამიანისაც გააღმერთებ, მერე იწყება ადამიანის ხატება გაიცვლება ოთხფეხა, მწოცავების და ასე ჩამოდივართ. აი ესეთი რემინისცენცია ხარ რომელთა წერილი პირველი თავის მე-18 მუხლიდან 22-ის ჩათვლით. აბა გადახედეთ, თავიდან ესე ხო არ იყო ადამიანი შეიქმნა არა მარტივი და რთულისკენ ადამიანი ღმერთს იცნობდა და ღმერთს დაშორდა. მას მერე ძიებაშია და როგორ მეაგონო ამას, თვითონ შექმნა ღმერთი. და ასე დაიწყეს კერპთაყვანის ცემლობა. და მე აქ შეურიეს ახლა ამ კერპთაყვანის ცემლობას ის ოფიციალური აღიარებული იუდაიზმში ჩასახული და წარმოშობილი ქრისტიანობა, როგორც ბიზანტიურ აღმოსავლურ რომის იმპერიაში აღებული სახელმწიფო რელიგიათ და უკვე გათავისებული რომაულ რელიგიათ იქცა, ამის გავრცელება დაიწყო და სწორედ ბიზანტიიდან საქართველოსი შემოაბიჭა. სახელმწიფო ბიზანტიური რელიგია იქცა საქართველოს სახელმწიფოს რელიგიად. არაფერი კავშირი არ არის იესო ქრისტესთან. სახელია გამოყენებული. ამან იარა კარგი ხანს მერე კომუნისტებმა აიღეს. კომუნისტებმაც ეს აიღეს და იქცა ქრისტე კომუნისტად, იქცა ბაგრატიონად კომუნისტად და ეხლა ოლიგარქად არის თუ რა ვიცი რათა აქცეული. აი ეს არის კატასტროფა. ამიტომ კრიტერიუმად, საზომად არ გამოდგება არაფერი გარდა საფრთხო წერილისა და საახტო წერილი გვეუბნება რას. აი არავინ არ არის მართალი, ეს წარმართი ხარ, იუდაველი ხარ, ყველა საჭიროების გამომცხიდველს და აი არავინ არ ლაპარაკობს სწორად. ნუ გასავსია ხო? ფსალმუნებით სავსე არის ციტირებული აი ეს პავლეს წერილი, რომელთა მიმართ განსაკუთრებით მესამე თავს რო ვითხულოთ მეორე მესამე. ეგ არის ძველი აღთქმიდან 4-5 არის ციტირება, აქედან 4 ფსალმუნი არის და ერთი ისაია. ისაიათან თუ გადახედავთ და პარალელებით მიხვდებით ამას და კონტექსტში უნდა წავიკითხოთ, რატო ციტირებს პავლე ამ ფსალმუნებს. ფსალმუნებში უნდა წავიკითხოთ ეს ციტატა კონტექსტში, რომ მთლიანობაში შევიგრძნოთ ეს. და ამახინჯა პავლემ ეს თუ არ დაამახინჯა. და მე ეკლესია, რომელიც სახელმწიფო სტატუსის იმაში ადის, თვითონ იგონებს სწავლებებს, თელერიგ რაღაცებს და ამახინჯებს ბიბლიაში მოცემულ აი მითითებებს ქრისტეს მიერ. ასეთი არის მაგალითად ევქარისტია, ნათლობა და ასე შემდეგ. ევქარისტია, რომელიც ბერძნული სიტყვა არის, ზიარება და სერობა, ვახშმობა ესე იგი, ძველ ქართულში სერობა, უფლის სერობა, რო იკრიბებიან და პროტესტანტებს აქვთ ხო შეიკრიბებენ ბოლოს პური და რაღაცა ღვინოს ვითომ გაზიარებენ პატარა ჭიქოს.
და მისტიკური გაგება აქვთ კათოლიკებს და მართლმადიდებლებს და ძალიან ბევრ პროტესტანტებს. მართლა ეს წერია სახარებაში? და საიდან არის ეს აღებული? რა თქმა უნდა, განსაკუთრებით საინტერესოა პირველი კორინთელთა მე-11 თავის 25-26 მუხლი. აი იქ პავლე იძახის იმას, რაც მაცხოვარი იძახის მათესთან, მარკოსთან, ლუკასთან. საიდუმლო სერობის დროს მოწაფეებს ეუბნება: მე როცა დაჯდებით პურისჭამად, მომიგონეთ პურს რო გატეხავთ, გახსოვდეთ რომ მე დავამტვრიე სხეული, ღვინოს დალევთ, ეს არის სისხლი დანთხეული ახალი აღთქმისა და სრულ შეიკრიბებით ჩემს მოსაგონალად ეს გამიხსენეთ და ჩემი სიკვდილი ამცნეთ სუყველას და გამარჯვება. აი ეს პავლემ საიდან იცოდა? პავლე როცა წერდა კორინთოლების მიმართ პირველ წერილს, არ იყო დაწერილი მათე, მარკოზი, ლუკა და იოანე. ეს მე რო დაიწერე, ხوار გავრცელდებოდა, არ არის სტამბა და ასე შემდეგ. აი საიდან იცოდა იგივე სიტყვა, რაც მოსმენილი იქნა მოწაფეების მე და განსაკუთრებით ამას ესწრებოდა ორი მოციქული, რომელიც მე ორი მოციქულის ავტორი არის ეს ახალი აღთქმა, სახარება, მათე და იოანე. მათესთან ეს 26-ე თავში პირდაპირ არის მითითებული ეს საიდუმლო სერობა. ეს პავლემ საიდან იცოდა? წაკითხული ქონდა და გადმოწერა? არ არის დაწერილი? ესე იგი, იცით რომ ეს კორინთოლთა წერილი უფრო წინ უსწრებს იმას, რაც ჩვენ მე ვიცით მათე, მარკოზით და იოანეთ. იოანეს სახარება უფრო გვიანდელი ნაწერია. და ზუსტად ის სიტყვები საიდან აიღო ამ პავლემ? რა თქმა უნდა, ქრისტე გამოეცხადა, რაც უთხრა მოწაფეებს, ეს უთხრა პავლეს. ხო იყო გამოცხადების პერიოდები მაგ დროს, უნდა დასრულდეს საღვთო წერილი და ამათ თავის დავალება აქვს და ერთგვარისგან დამოუკიდებლობა იწერება წიგნი, რომელიც რო შეიკრიბა, ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. სხვადასხვა დროს დაწერილი. მაგალითად, არ ეწინააღმდეგება მალაქია ისაიას. მერე, კარგი, ისაია მალაქიას, ისაია მალაქია მერია, ისაია მერვია. ეს მე 400 წელი ჩვენს ქრისტემდე. აი გადახედა, ან ზაქარია. უცნაურია, ხო? აი როგორ შეიკრიბა ეს? და ერთ ორგანული მათ ვინ შეკრიბა და ვინ მოგიტანა ჩვენამდე? რა თქმა უნდა, სული წმინდა ღმერთმა. და სიტყვა სიტყვით პავლე როგორ იმეორებს იმ სიტყვას, რაც მოციქულებს სერობის დროს უთხრა იესომ, მათე მახარებლის 26-ე თავში. აი ეს სიტყვა სიტყვით როგორ უთხრა? როგორ და გამოეცხად? არ ქონდა მას წაკითხული მათე სახარება. როდესაც ჩვენ ახლა რაღაცას დავწერთ გიხემძღვანელებთ ლიტერატურით და ბიბლიოგრაფიაში, მაშინ პავლეს უნდა მიეთითებინა ესა, მაგრამ პავლე არც არ უთითებს ამას. შემდეგ მოწესრიგებული ბიბლიის თანახმად პარალელებს უკვე აკეთებს შემდგომი, თქვათ, ის თეოლოგები, რომლებიც ბიბლიაში ანალოგიურ ადგილებს ეძებენ და აფიქსირებენ. პარალელებით კერდა იწერა ბიბლია და მუხლებით და თავებით, იწყებოდა და მთავრდებოდა. პავლეს წერილი არ არის პირველი თავი, მეორე თავი, მესამე თავი, მუხლი პირველი, მუხლი. ეს შემდეგ მოხდა. ახალი წელთაღრიცხვის 13 და 16 საუკუნეებში გითხარით, 1202 წელი, 1551, ერთი და მეორე მუხლები და თავებად დაყופה მერე შემოვიდა პარიზელი ბეჭდავი და ინგლისელი ეპისკოპოსის მიერ. ამით შემოვიდა ჩვენამდე და პავლე კაცო, როცა იწყებს წელს და თავიდან ბოლომდე გადის, ძალიან გავრცობილი წინადადებები აქვს პავლეს, ძალიან გავრცობილი. და აი არაგ მოგასუნთქებს რა. თანამედროვე რედაქტორს უმეტესად რამდენ ნაწილად გატეხავს მაგას წინადადებებს, ხომ? რედაქტირებას რო აკეთებენ რედაქტორები. ეს იწყებს, იწყებს და არ მოგასუნთქებს და სადღაც მე გაჩერდება, ხო? ასე გავრცობილია წინადადება, აი ფრთელი და გავრცობილი წინადადება აქვს. არა აქვს მოკლე წინადადებები. ხო და თვითონებს პავლემ ლაპარაკი არის პირველი კორინთელთა წერილი, ხო იცით, რას მე უძღვნა მან ეკლესიაში არეულობა რო არის და მე-11 თავი რო განკუთვნილია უჯახის იერარქიაზე, თავსაფრისის მანდედან არის, მე პურისჭამა რო იკრიბები, თქვენ სახლში რატო არაჭამდა, თუ იკრიბებთ ევქარისტიას, რატო მიეცა მისტიკური დანიშნულება კათოლიციზმში და მართლმადიდებლობაში და ამათან ესია, როცა მაგალითად პურს გატეხავდა ვინოს დალევ, ეს ნივთიერება რო შედის სხეულში, რაღაცა სასწაული მოხდება და ეზიარები. არ არის ეგ სწორი, ტყუილია ეგა. იესოს ეგ არ უთხია. ამ ნივთიერებას არაფერი შეცვლა არ შეუძლია, პურს რო შეჭამ შენ, არაფერი მისტიკური არ მოხდება. იესო მარტივათა თქვა, რო შეიკრიბებით ქრისტიანები, როგორც იკრიბებიან ადამიანები გარდაცვალებიდან 40 დღის შემდეგ, 1 წლის მერე, ან ყოველ დღე იგონებენ თავის გარდაცვლილ ადამიანს და დალევენ ჭიქას და იგონებენ იმას. იესო ქრისტემაც ასე თქვა, რო შეიკრიბებით ქრისტიანები, მომიგონეთ მე, რომ ღვინო დაგანახებს, რომ სისხლი დაიღვარა წითელი. პური ეს ჩემი სხეულია, მაგრამ რაღაცა სასწაული კი არ ხდება ჭამის პროცესში, სხეულად კი არ გადაკეთდება. ეს რო პირდაპირ გაიგეს რომაელებმა, კანიბალისტები უწოდეს ქრისტიანებს და მაგიტომ ჯიდნენ, რომ არცელებენ გარყვნილებას, გათახსირებას, რომ შეიკრიბა ჰომოსექსუალიზმიც დააბრალეს. ხო იცით, ახლა ენა ძვალი არ აქვს. როცა არ გევასება, კაცი ყველაფერს შეტენ იმას და დაშჯი.
როცა არ მიიღეს იესო ქრისტე, ყველაფერი დააბრალეს, აბსოლუტურად ყველაფერი. ყალბი და ყველანაირად, აი მოწმეც ვერ უპოვეს, ხო? და აი ბოლოს რა იცი? აა ეს თავს უტოლებს ღმერთსა და ეს მკრეხელობა ჩვენი კანონებითო და დასაჯეს. მე გამოვცა ამ ფაქტმა, თუ თქვენ დაუკვირდით, არ ვიცი ესეთ ნიუანსებს რო აკვირდებით, კითხოთ მოგივათ ესეთი. აი ამ პავლემ გადაწერა ესა? კი, მაგრამ რო არ იყო დაწერილი მათე? მერე რომც დაეწერა, წიგნი როგორ უნდა იყო, მათეს არ იცნობდა. რანაირად პავლეს სხვა ვიღაცა იყო დაძდებდა ამებს და სიტყვა სიტყვით იგივე როგორ გაუმეორა იესო ქრისტემ პავლეს რასაც ეუნებოდა ხორჩესხმული თავის მოციქულებს სიტყვა სიტყვით. იმიტომ რომ ერთი იყო რეალურად შეხვდა და განსხვავებულს რატო ეთყოდა. უთხრა ზუსტად ეგ. და როცა ეს ჩაიწერა კორინთელთა წერილში და რომელიმე თეოლოგი კითხულობს ამას, პარალელი ადგილი მოძებნა და დაწერა პარალელ ეს ახაც არის ეგ აზრი. ხო და მართლაც რომ წაიკითხავთ ამას პარალელს იპოვით სახარებაში. მაგრამ გადმოწერილი კი არ არის ეგა. პავლე ქრისტიანი თეოლოგი კი არ იყო კაბინეტის, რომელმაც დაიდო მათე, მარკოზი, ლუკა, იონი, ყველაფერი და ეხლა რა მივამტო ამას. უფრო მეც გეტყვით, საერთოდ არ იცოდა რომ ახალი აღთქმის მონაწილე იქნებოდა ეგა წერილობითი ფორმით. არც ისაია არ იცოდა რომ ეს ბიბლიას წერდა. ღმერთი ეცხადა ბეუნებად დაიწერა და არ დაიკარგა ეს. ამიტომ არის ღმერთი მთავარი რედაქტორი, მთავარი ავტორი ამ წიგნისა და არ ადამიანები. ადამიანები 1600 წელს გამოლობაში მიდიოდა ეგა, ხო, მოყოლებული 21 საუკუნის ძველი წელთაღრიცხვით, დამთავრებული აგერ აი ქრისტეს კიდე ერთი 100 წელი მიუმატეთ, ხო, 1600 წელი. სხვადასხვა თაობა, სხვადასხვა პირები ერთმანეთს არ იცნობენ, არავინ არ იცის რომ ბიბლია იწერება, არავინ არ იცის ეგ. და ასეთი ორგანული როგორ არის? იმიტომ რომ ავტორი ერთი ყავს, დროისა და სივრცის გარეშე და მეხსიერებაც არ ღალატობს. აი ესე შეიქმნა ბიბლია ღმერთის ავტორობით და თავის თავზე მთხრობელი რო იცოდეთ. ხო, ეს რაც შეეხება დავაკმაყოფილის მოწერილი, პირადად მე რა მიტაცებს და რა ოცნება მაქვს და რას ვიოცნებებ და როგორ არის. ხო, მეორე ესეთი კითხვა მოვიდა. მავანი და მავანი მაგალითად შეწუხებულია იმით, რომ სადღაც ადრე დადიოდა და მე უცებ მოწყდა იმ ადგილს და არ გაეკარა. და ბუნებრივია კითხულობს ის ხომ ამ შემთხვევაში ვთქვათ, დადიოდით ერთ გაერთიანებაში და მე უცებ მიატოვეთ ეგ. ბუნებრივია იქიდან იმ გაერთიანების ხელმძღვანელი კითხულობს ამა თუ იმ ადამიანს საწავით და გაუჩნდა რაღაცა ეჭვები. ყველა თავის თავს უფრთხილდებოდა ეჭვიანობს და ის ფაქტი რომ მაგალითად ვიღაცა ვთქვათ ჩემთან დადიოდა წავიდა, მე იმას არ შევაწუხებ საწახვედი და როგორ ახარ და რატო. ეს არის ვრდელობა. არ დაუშვა ამ კითხვას, რატომ მიმატოვე სადახარ? რა ჩემი საქმეა ეგა? მე ესე ვფიქრობ. იმიტომ თუ დაჭირდება თვითონ მეტყოდა ჩემი ჩარევის გარეშე. რატო არა აქ უფლებას ის წავიდეს? რა კითხოს უსმევ, რა საჭიროა ეგა? აი ეს ხო უძდელობა არის. არსებობს სიტყვა განვითარება, არსებობს გამოცვლა. რა ეს? გამყარებული ჭეშმარიტება და მაშინ ყველას უნდა უსაყვედიროთ, რატომ მეატოვეთ კომუნისტური ქვეყანა? რატომ აღარ ხარ კომუნისტი? თორემ დღეს კომუნისტი საგინებელი სიტყვა და რო უთხრა კაც კომუნისტი ხარ, რო ეწყინება, ხო, ძალიან ბევრს. ან კომკავშირელი რო უთხრა, ან კაგებეშნიკი რო უთხრა. მაგრამ ხო იყო ეს ასეთი ის? და მაშინ რა დავაბრუნოთ ისე კაკაგებში? თუ ის პიროვნება განვითარდა, მიატოვა ის, ეს ძალიან კარგია. ესე იგი, შევაფასოთ ღირებულება. სად წავიდა კაცი, ეგ კი არ მაინტერესებს, რა ღირებულებაში გადავიდა. თუ ჩემზე კარგ ღირებულებაში მოხვდა ვენაცვალე სულში, იქით შევალ მასთან. თუ აი რაღაც გაერთიანება, ამ ქრისტიანობა მიატოვა, წავიდა კრიშნაიზმი, ბუდიზმში, რა პრობლემა მაქვს ეგ? რატო გამოვეკიდო? მე თუმეტეს მე ხო ვიცი, უფრო ვარესისკენ წასულა ესა და თუ თვითონ მოვადა მეტყვის რამეს, მაშინ მეტყვდა ისე მე ვეტაკო, გამოვათრიო იქიდან. უთხრა რატო მიმატოვე? ეს იქნება უძდელობა. თან კიდე უფრო მეტი, ჩემი სისუსტის დადასტურება ეს. სადაც წავიდა, წავიდეს, მას ჰქონდა არჩევანი. იყო აქ ქრისტესთან და გავიდა კრიშნაიზმში. არის მეორე ვარიანტი, კრიშნაიზმი მიატოვა ტიპმა და შევიდა ქრისტიანობაში. ამან ხარისხი გაიმუჯობესა. უფრო მაღალ დონეზე ავიდა. ეხლა როცა მართლმადიდებლობას კაცი მიატოვებს და ქრისტიანობაში შევა, ხარისხი გაუმჯობესებულია თუ არა? როგორ გაიცეს ამას პასუხი? ბიბლიის მეშვეობით. რა თქმა უნდა, კაცი რომ მიატოვებს ბუდიზმს, მიატოვებს კონფუციანელობას, ათასნაირ სექტებს და მართლმადიდებლობას, კათოლიციზმს და იქნება ევანგელისტი ორგანიზაციის გარეშე, ბიბლიოფილი, ღმერთის მოსიყვალო, ქრისტოლოგი, აი მან ხარისხი გაიმჯობესა თუ დაეცა? დაგვიმტკიცონ ეგა. ხო, რომ მიატოვე რომელიღაცა სექტა, მაგი შეურაცხყოფილი, რატო ხარ თქვა ეღოველობა მიმატოვე სიტყვაზე ვიძახი. თუ ის გავიდა უფრო მაღალ ხარისხში და უფრო მაღალ დონეზე დოქტრინალურად ღმერთს დაუახლოვდა, შენ რატო არ გიხარია? იმიტომ რომ შეურაცხყოფილი ხარ, აა მიგატოვა, გემხარ იმ ქალს, რომელმაც ქალმა ქმარმა მიატოვა და გიშაგავს აღარცის შური როგორ იციოს. შენ თუ მართალი ხარ, არღო წავიდეს, რა პრობლემაა? თუ ხარ
ღვთის მოსავი და ღვთის მორწმუნე შენ უნდა გააცნო ადამიანს, რომ არ ასაკეთებს პავლე. პავლე არავის არ ტენის თავის თავს. აბსოლუტურად არავის. აბა გადახედეთ მისი წერილები. კაცი რომელსაც არ აქვს წაკდო არ შეიძლება იქ იესო ქრისტიან არ დადიოდა 10 წელით უნცროსია, ხო უცოდა. სავარაუდოდ 10 წელი ახალი წელი დათვის პავლე იბატება. 10 წელი. იესო ქრისტეს ჯვარცმა დაახლოებით მოხდა 29 წელს. ახალი წელი თავრიცხვით. დაბადებულია 4-ში. ესეც აი მეახლოებით თარიღები, აი შეიძლება 10-ზე პლუს მინუს 1 წელი ან 6 თვე. მაგრამ ეს უკვე ცნობილია. დიდი მნიშვნელობა ამასაც კი არ აქვს, რომ თარიღი გავაკერპოთ ჩვენ. წარმოდგენა ჩონჩხი რო შეგვექმნას რეალობისა. თორე ეგ რიცხვების 25 დეკემბერი, 7 ნოემბერი ეს ჩემთვის აფეს არ ნიშნავს. ეს რიცხვების, თარიღების, შაბათების, კვირების გაღმერთება მოთხრილია ახალ აღთქმაში. იმის დღე, ამის დღე, წმინდანია, ეს წმინდანია, ახლა მარიამია წმინდანი. არც წერილში პავლეს მარიამზე სიტყვა არ აქვს ნათქვამი. რატო არ აღმერთებს ეს მარიამს? ქრისტემ დაუმალე ეგა კაცო. ყველაფერი უთხრა. ევქარისტიის გააცნო საიდუმლოსერობას. გააცნო ეგა სიტყვა სიტყვეთის რაც უთხრა. რაც უთხრა თავის მოწაფებს სერობის დროს. ვახშმობა, ღამის ვახშმობა ქართულად რო თარგმნ. საიდუმლოსერობა. რატომ არის ეს საიდუმლო? თეოლოგიური სიტყვა კი არ არის საიდუმლო. დაიმალა ყველასგან და აი ერთი ადგილზე რო არავის არ მოეწებნათ. საზოგადოებისგან იდუმალი შეკრება იყო. აი საიდუმლო და არა მისტიკური საიდუმლო. რომელიც აქცია ევქარისტიისა მართლმადიდებლებმა და კათოლიკებმა. აი პური გატეხე ესა და რაღაცა მოხდება რო შეჭამ შიგნით. სიო, დამყარდება ისა. ტყუილი ეგა. არადასტურებს ამას ბიბლია. ევქარისტია ცუდად არის გაგებული. ეს არის მოგონება, გახსენება და თან პირდაპირ სიტყვი წერია, ჩემს ტანჯვაზე ილაპარაკე. ესე მარტივად გადმოვიტანო, შევიკრიბეთ ჩვენ ვახშმობის დროს. ვახშმობა ესეთი რაღაცა არის, რომ აუცილებლად ქრისტიანს აგონდება პური რო გატეხა. აგონდება რომ ჩვენთან ღმერთი იყო. რა გააკეთა მან? პური ხო ეს თვითონა თქვა, ეს ჩემი სხეულია. რისთვის? ჩემი ცოდვისთვის გამოსასყიდი და გასამართლებლად. ასევე ღვინო ეს ასოცირება სისხლთან დააღრელი ჩემი ცოდვებისათვის. აი მას ვიგონებდა, ამას ვაუწყებ სხვას ქრისტეს ტანჯვას, გარდაცვალებას და აღდგომას. ესე იგი ვარ ევანგელისტი. აი მას რატო არაკეთებენ? შეიკრიბებიან ეგა და მისტიკური დატვირთვა მიცეს იცი და აზიარებას თუ არ მიიღებ დაღუპული ხარ. ყოველდღე ჩვენი ურთიერთობა ქრისტეს გახსენებაა ჩვენი საუბრები. ყოველდღე ჩვენი საუბარი ეს არის. კაცი გამოწი მაინც ამასთან მივდივართ. თუ ეს მოსაფხანად ლაპარაკობთ 1000 ერთხელ. ძირითადი თემა ჩვენი საუბრის ეს არის. ძალიან ბევრი შეიძლება მოსაწყენი და გულძირვა იყოს. ამიტომ ეგეთი ხალხი არც არის ჩვენთან. და ვინც რაღაცა გული მისწრაფვის ღმერთისკენ და ადამიანი რელიგიურია, ის რა თქმა უნდა არ უნდა სუროგატური რელიგია, უნდა ნამდვილი ურთიერთობა. ისეა შექმნილი ადამიანი. არ შეიძლება რომ კავშირი არ გააბას ღმერთთან. რელიგია აბა საიდან წარმოიშვა? ვერ გაიქცევა ადამიანი რელიგიურობას. ამიტომ ცოცხალი ღმერთს თაყვანი ვიდრე მოგონილს. აი ეს იცის რა პავლემ რომელთა წერილში კარგად აყალიბებს აი მიზეზებს. რამ განაპირობა ადამიანის ესე დეგრადაცია და რატო გაიცვალა შემოქმედი ქმნილებაში და ცოცხალი ღმერთის დიდება გაცვალეს ადამიანის, ნახეთ ადამიანის ოთხფეხა და მოდის თანდათან. ღმერთო ესე იგი ღმერთს იცნობდა ადამიანს და როგორ დაშორდა. და უკვე ღმერთის ადგილზე ხო ადამიანი გამოსახა. და ამით დაარღვია რა და შეასრულა რა? დაარღვია ღმერთის მითითება და შეასრულა სატანის ფსევდო მითითება. იქნება ღმერთი. და ა ღმერთის ადგილზე ადამიანის პორტრეტი და ეთაყვანი ახლა და დაარქვი ქრისტე. დაარქვი მოსე. აი ეს მოსეა, იქელენჯელომ ხანდაკებარო დადგა, გონიათ ეგ მოსეა, სახელი ქვია მას. ეს მოსე არ არის. იმის პორტრეტი არ არსებობს. ეს არის მიქელენჯელოს თავიდან ამოღებული წარმოდგენა ადამიანზე და აი წარმოსახვით იმებით გამოაქანდა და დადო და კუნთმაგარი ძალიან ისა და სხივის ყონა დაადო თავზე. ზოგს ორქები გონია. ასე რომ ეს მიქელენჯელოს თავიდან არის ამოღებული და როცა ამას გააკერპებს ადამიანი და ეთაყვანები ამ ხანდაკებას და მოსეს და ეს რა არის თუ არა კერთაყვანის ცემლობა. ამიტომ ნახეთ ისევ ვიმეორებ იმ ადგილს ესე იგი პავლე მოციქულის ზავნილი რომელთან მიმართ. უხრწნელი ღმერთის დიდება გაცვალეს ხრწნადი ადამიანის ოთხფეხის ქვეწარმავლის დიდებაში. მართლაც ადამიანია ზოგან გაღმერთებული, ზოგან ოთხფეხი, ინდოეთი, ეგვიპტე ამით მაგარი მაგალითია, ზოგან გველი და წავიდა მერე მორალის დეგრადაცია. მერე კი ჩამონათვალია 24 გამოვლენება ცოდველი ბუნებისა, საშინელი ცოდვები 24, სადაც ეს მეორდება გალატელებში, ეს ჩამონათვალი მეორდება ტიმოთეს პირველ წერილში, ტიმოთეს მეორე წერილში. და როდესაც რწმენას ელაპარაკობს ადამიანი, საბუთი რა გაქვს რწმენისა? რა ღმერთი დაგელაპარაკა თუ რა? პავლეს ღმერთი შეხვდა კაცო ამას იძახის და დაგვიდასტურა, ჯერ დაუწერელია მათე,
არ არის, არ აქვს წაკითხული ამას და რაც მათეს უთხრა, მართმა იგივე უთხრა პავლეს და ეგ დაფიქსირებულია კორინთელთა პირველი წერილის 11 თავის 25 26 მუხლი. რო შეამოწმეთ ჩემი ის ხوارვი ტყვეები. აბა ნახეთ რა წერია მან. და მე შედით ისტორიულ იმეებში, ანალებში და ნახეთ როდის დაიწერა კორინთელები. ესა 50-იან წლებია. ყველა იმას ჯერ ახალახმ არ არის დაწერილი, ეს წინ უსწრებს მთელი რიგი წერილები. ერთ-ერთი წერილი ესა რომელიც წინ უსწრებს. და საერთოდ პავლეს არც აქ წაკითხული არაფერი. ე ჩვენ საერთოდ ბიბლია კი არ აქვს მაგას წაკითხული ახალახმ. მოსეს ჯულის კანონი კი იცის, იმიტომ რომ განისწავლა ესე ფრიად იუდაიზმში. და საწყენია რომ იუდა ქებას როს ნიშნავს. ქება დიდებას ესხამდნენ მოსეს და ჯულის კანონს. და სულ დაავიწყდათ რომ მოსე ქრისტეზე წერდა. სხვანაირად არ შეიძლება. ამიტომ იმ კითხვაზედაც პასუხი არის ერთჯერად. ადამიანმა გულწრფელად უნდა თქვას ის რასაც ფიქრობს. მე მიგატოვე იმიტომ აი ამ ინტერესებში აღარ ვზეორ. კეთილი და პატრიოტი. არ დაუწყო გახურება. არ არის საჭირო ტვინის მოპოვება. არ ემთხვევა რა ჩვენი წარმოდგენები ეს საკითხზე. პატრიოტს ვცემ მის რაღაც შეხედულებას და არ წამოვწევ თემას სასაუბროთ რომ შეურაცხყოფა მევაყენო. რა არის რამ გამოგაშტერა? არ არის სწორი. თორემ ეს უკვე თავისუფლებას კარგავს. სინდისის თავისუფლება რწმენისა იკარგება, როცა მე ვაძალებ მას რაიმეს. ქრისტიანობა ხო თავისუფლებაა. და მე უნდა ვიყო პირველი ამის დამცველი და გახსენება იმისა, რომ საწახვედი როგორ დაიღუპე რა არეგების, სწორი არ არის. იმიტომ რომ მან იცის. იყო, მოისმინა, წაკითხულია, განათლებულია. არჩევანი თვითონ გააკეთა. ყრურო იყოს და არაფერი არ იცოდეს გასაგებია. ჯერ ჩემთან იყო, ესე იგი ქრისტესთან. ბიბლიაც აიკითხა მაგრად, დაიზეპირა, ბევრი იყო ასეთები. მარქსმა მაგალითად ბიბლიით დაიწყო და დაამთავრა მათეიზმით. 16 წელსაც წერს თეოლოგიურ ტრაქტატს იოანეს შესახებ, შესაშურია ხო 16 წელს ბიჭი. და რითი ამთავრებს? დარვინი გამოდის იმ ოჯახიდან, ვითომ რელიგიური და თომ პასტორები ყავს ისა, თავიდან ბოლომდე ათეისტია. სტალინი ამთავრებს სემინარიას ქრისტიანულს, ლენინი ათეისტები არიან. ეგ მაგათი არჩევანი ეგა. და როცა მე ვსაუბრობ ჩემ საუბარში და მოიხსენე ანალიზირებას და კრიტიკას, რატო ხდება გულზე? შენ დაუპირისპირდი ამას ინტელექტუალურად, აპოლოგეტიკურად, მაგრამ დაიჭირო და ქვახეთქო თავში, იმიტომ რომ ღმერთ შეურაცხყოფა მიაყენა, არ არის სწორი, იმიტომ რომ იქვე წერია, ღმერთი არავისგან შეურაცხყოფილი არ დარჩება. ღმერთს ვერან ვერ შეურაცხყოფას ვერ მიაყენებს, რასაც დათესავს კაცი, იმას მოიმკის. ეს რომ მე ვიცი, ქრისტეს შეურაცხყოფისათვის რო აგინოს ვიღაცამ, არ უნდა მივიდე და თავში არ უნდა ჩავარტყვა. თვითონ დაიჯება ეგ. მე კიდე უნდა შევაგონო, პირიქით კი არ უნდა ჩავარტყა, უნდა ვილოცო. ჩუმად ჩემთვის ღმერთო აპატია სისულელე. ეს ხო გააკეთა სტეფანემ. ისინი შეურაცხყოფას არ აყენებდნენ ღმერთს. აგინებდნენ, ლანძღავდნენ. გამოხდა რა ვინმე ქვეები ესროლა. ის შეაგონებდა, პავლე შეაგონებდა. შეგონება, მხილება აუცილებელია ყველა ქრისტიანისათვის. შეგონება. ესეც ტვინის გამოლაყება კი არა. მაგრამ როცა მას ჩემთან კავშირი არ აქვს, არანაირი გადავიდა და მე ვაგრძელებ ჩემ საუბრებს და გავკრავ გამოკრავ, ეს ის რატომ ეწყინოს იმას მე ვერ გავიგე. გეწყინება შეგრ წმენაში არ ახარ. მე ჩემ აუდიტორიას მიმართა, ვინც არის ეს ვიწრო აუდიტორია, ფართო აუდიტორია და მიმოვიხილავდა. შენ გულზე რატო ხდება? აი რატო მოხდა გულზე ნონახი და შენს რაც მე ვილაპარაკე? რატო მოხდა გულზე ოთხოზერიას რაც მე ვილაპარაკე? რატო ხდება გულზე ხალხო? რატო მე ხომ არაფერში არ ვარ? თქვენ ვისთანაც აქვს საქმე იმასთან პასუხს აგებთ. და ჩემ საუბარში მე უფლება მაქვს ვილაპარაკო რასაც ვფიქრობ. საუბრის პროცესში რო წარმოვიდგინო რამდენი საქართველოსი რამდენს ვიცნობ მე, მაგარ მილაპარაკია, უნდა დამუნჯდე მაშინ. ალბათ ბერი ნიკოლოზი მათ იმიტომ დამუნჯდა, რომ დაილაპარაკოს კონფლიქტი შევა. დომილში კიდე რა სიტყვა ხლა ასფიქრო, ყველა უყარს. ესე იუმორით რა ვთქვა. რო ლაპარაკობს ადამიანი აუცილებლად მსმენელი ორად გაიყოფა. ერთი მიიღებს, მეორე უარყოფს. როცა არაფერს არ წერ, არაფერს არასოდეს არ აყავს კრიტიკოსი იმას, ვინც არ ლაპარაკობს, არაფერს არ წერს. მაგრამ იმის შიშით რო ეხლა ჩვენ არავინ არ გავაკრიტიკოს, არ ვილაპარაკო? მაკრიტიკოს რამდენიც უნდა ვისაც უნდა. მლანძღოს და მთათხოს არ არის პრობლემა. მე ამის უფლებას არ მივცემ. ესე იგი, ეს მიზანი რო არ იყოს, რომ მაგიმელი მაგინე მლანძღე და მე სამოთხეში წავალ. არა, დაიღუპები. და როდესაც ჩვენ ამას ლოგიკაში ჩამოვასხავთ და იქ მოიხსენებთ ადვენტისტებს, იეღოველებს, რა გულზე ხვდება? არიცი რომ იეღოველობა სატანიზმია? არიცი? რასელისტობა რომ სატანიზმია? და როცა ამას ჩემ ახლო წრეში ვლაპარაკობ და შენ მოისმინე, გულზე რატომ მოგწ? შენ მე ნუ კი მეტაკები. ის სოფხედულობა რომელსაც ვლაპარაკობ, შედი და ის გაარჩიე. რა არ არის სწორე, მასწავლე და მეც მადლობას გადაგიხდი. არ არის სწორე არგუმენტები მოიტანე, რათა მეც გავამდიდე რამ ძლიერი არგუმენტები და ხელი შემიწყე რა შენებაში. ესენი გამოხდებიან და ამ ბავშვი მოიტაცა. არ მოუსმინოთ. ეს სექტანტია.
ის მოკლა, ეს მოკლა. აი, ნახე ტელევიზია, ფაქტები ესა ტელევიზიაში გადაცემა, შეთითხნელი, რაღაცა საზიზღურობას. არცელებს არ იცნობ ადამიანს, დამელაპარაკე, ადამიანი არა ხარ გაცო. ტელევიზია უფრო გაკვტარი ხომ არა ვარ გაცო, მადამაიც რომ მოკვდები, მე ხო შემაკებ არა. საქართველოსი ხო ცნობილი არის, მოკვდება კაცი, მე ო გემერია უკვე მორჩა. ეს რაღაცა რელიგია არის, რაღაც უცნაური რა. ცოცხალ ადამიანს ჭირდება გვერდზე დგომა, მოფერება, მოსიყვარულება ისეც საზღურებში. როგორი პერსონა შეიძლება აი ეღოველებთ აუ ეღოლოს აკრიტიკებს ეს ესეთია 402 შეიძლება რაღაცა კარგი არ მოაკრიტიკებს რა მე ხო არაფერი არ დაუშავე მე რა უნდა დამიშავო შენო თემა რომელიც მე ის შენ გიყვარს მოდი აი ამას შემეჭიბრე გადაიცვი ფართო კი ჩამოიკიდე ჯვარი და შევარდი ორგანიზაციაში ხლა ხალხს ესეც არ უთხარ რომ ეს გამოთაყანებული მართლმადებული ეკლესია რო ათაყანებს ქართველებს ესეც არა თქვა შენ კი არა მამაჩემი რო იყოს ხდელი მე დედას ვაგინებ გაიმსო ჯონჯოლი გლეხები დაკარგეთ შევიძინეთ ეს გამოთაყანებელი ეღოველები ვერ გაიგებ ვინ ვინ არის ნუ ხვდებათ გულზე ხალხო გამაკრიტიკეთ ინტელექტით გააკრიტიკეთ ჩემი შემეცნება მამხილეთ შარლატანობაში მამხილეთ გნოსეოლოგიის უმეცრებაში და ქრისტიანობაში მადლობას გადაგიხდით ახლა ვინსაც წავიდა ვინ ვისთან არის და ვინ რა დაჭყაპნა მანდა და ჩემზე მირას იძახის ეგ არ გამოდგება ჩემს შესაძლებლად გაბითურდები შენ და როცა დაგიჭერ ამ იმაში და რომ გადაგივლი ე ხო გწყინს. ვერავის ვერ გაუსწორებ და ვთქვი გავიმე რომ გურამიშო, ვინც არ არის კახაბერი, მე ვერ ვიტყვი კახაბერად. გინდა იყო мама ჩემი, გინდა იყო ბაბუა ჩემი და გინდა იყო ბაგრატიონი მეფე ჩემი. გეტყვი ვიგინდა რა ხარ. ეს ქართული ზამაშკები რაღაც გულისამრევია უკვე, იცი რა, ზურგს უკანე, ლანძღვა პირში ქიცინი. და როცა ჭეშმარიტებაზეა ლაპარაკი, იქ რა ერთმანეთს გაუსწოროთ? რას მე ლაპარაკები ამ შიოლაშვილზე, ამ ათმელო, ამ პატრიოტებზე, ესმი და მე. თან ვინ მეუნება ამას? პატრიოტიციდაც გაგისწრებ, ქართული ლიტერატურის სიყვარულშიდაც დაგიმტკეზე და საერთოდ გამოცდას მოგიწყებ გაგაძრონ ტრიბაში რა. ნეტა რა გაქვს წაკითხული ქართულ ლიტერატურაში? არ წაიღეს ტვინამ ქართველო მიდგიდე? მეცნებაზე როცა უკვე მიდგება საკითხი და აი ნონახიდაშვილს რო ეწყინა. აი ამ ქალმა რო დადგა იქა აუდიტორიასთან ეს ნონახიდაშვილი. ეგ ხო მიატოვა მაგალ მონაზონობა და კეთილი და პატიოსანი, მაგრამ რო მიატოვე ის? უკეთესკენ წახვედი? მე რო მიატოვე? გამოიტანე ის და ამხილე, რატომ მეატობე თქვი რა? არ იყოს სწორი ურთიერთობა ღმერთთან. ეგ გითხარი და ბერს წაადგება შენ ის. ეს გახდა სეკულარი. გამოვიდა დეკოლტეთი, დაადგა და დაიწყო ფსიქოლოგია და ფროიდმა ის თქვა, იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა და შეეხო ქრისტეს. აი ამას კი ასე არ დატოვე. შეურაცხყოფას კი არა აქვს ადგილი და მე მასე კი არ გავბრაზდო ქრისტეს შეურაცხყო. ეს თავისი განათლებით დაბნეულობაში შეყავს ადამიანები, თორე რო შეურაცხყოფა მიეყენებინა ქრისტესის, ხო ვიცი რომ ის შეურაცხყოფა არავისგან არ იქნება და მე მეტყოდე, შენ გაჩერდი, არის რო ლოქვა. ამიტომ აი ესეთი აუდიტორიასთან რო შეიტანა ეს და გააიგივა ქრისტე ჩეულებრივ იმას და საერთოდ უკან ჩაანაცვლა წინაპლანზე კრიშნამურტები, რაღაცა სულელური აღმოსავლური კრეტინიზმი და აგერ არა ინდოეთში აფცხოვრობ ახა მე. სულ ინდოელები გვარტყავია ახა. არ ვიცოდი მაინც რა რეგვენი ის არის ხალხი. აი ეს ახლა რას მაყვარებ? თო ქრისტე რატო გაურია ამაში? გეთხარი რომ ამ თემას არ იცნობ და არ ილაპარაკო რა. რა ამბიციური ხარ, რა მოხდა? რა შეიძლება მოკალი, ეკცემე? ილაპარაკე შენ ბოდვებში იქ. რამდენი იბოდიალა იმ ბოდველებს შევეხე? მაგრამ ქრისტე რატო ჩააკვეხი ახლა? შენ გესმის ეგ საკითხი? და როგორც გამოცდილი ნამყოფი ქრისტიანი მონაწილე, აი ეს იქ იყო შეიმეცრა და ეს გადადო კრიშნამურტია მაგარ. შენ ახლა იმას აიგივებ, რაც სამღვდელოებაში სისულელეები ხდება? ფროიდი არის შენთვის მისაღები ათეისტი კაცი? ნიჩსია, კიდევ ათეისტი კაცი. ტუი გამოს არეცხი, რომ ურეცხავს ყველას ტვინებს. იცი რა ერუდება მას? ამიტომ მე დავამტკიცე ამ ქალბატონის სიყვარული, რომ გამოფხიზდეს. და იმის მერე არაფერი აღარ მითქვია. არაფერი აღარ მომისმენი. მორჩა დამთავრდა ერთხელ ამდენ სისულელებს მე დავაპიქრე. მოვისმინე და რეაგირება გავაკეთე. როგორც პავლე მოისმინა, რეაგირება გააკეთა, წერილი გააგზავნა. მოვიდა და უთხრეს ეგა. და რა გაჩერდა? როგორ კაცო ეს აირია და რეშენ ატყუებ ხალხს? და როგორც კომპეტენტი მონაზონი შეისწავლე ის იყავი რელიგიაში და გააიგივა მართლმადებლური სისულელე იესო ქრისტესთან. ეგ სწორია? აი რატო ვიყავი მე აღშფოთებული პავლე რო აღშფოთთან? არა, ლაპარაკი გნოსეოლოგიას შეეხო. არ გინდა რა ამ თემას არ შეეხო რა. არ გესმის და თუ გინდა შეისწავლე, აი ჯერ შეისწავლე და მე რეკი ბატონ. არაფერზე წარმოდგენა არ აქვს. აი როგორც ბერძენიშვილი არასოდეს არ ეხება ამ თემას. ლიტერატურაში არის და არასოდეს არ და არც მეტაკე ამ კაცს, უბრალოდ ლიტერატურიდან შევედი, ვისურვებ ნეტა ამ კაცმა ბიბლია იცოდეს, რომ აი ამით განეხილოს ლიტერატურა მსოფლიო იქნება ეს თუ ქართული. მოიგებდით ჩვენ მსმენელები.
ვინაიდან ეს ქრისტეს საერთოდ იგნორაციას უკეთებს, ლიტერატურული ანალიზი მიდის მისი რაციონალურ საფუძველზე და ანალიზს ახდენს ბერძნული მითოლოგიაზე დაყრდნობით. ეს ხო უკვე გამოგვაჭუკებს. ეს გაამაყებს ადამიანს, ცოდნა ბერავს ადამიანს, სიყვარული კი აშენებს, ხო იცი, ამპარტავებს, ნუ. აი მოუწოდე მე ბატონ ლევანს 1-2 ჩავწერე, მაგრამ იმას გულზე არაფერი რიჩხი არ ქონია და ხო, აქ დაადასტურა ბერძენჩო უფრო შეგნებულია ვიდე 4-2-ია. თორე მაგას უნდა წენოდა ხო, აი ამბიცია, დეპუტატი, თელერი, ლიტერატურა მაგრაიცის, ენებიიცის. მოწოდების სრულის სახით, აი როგორ პატარა, ორი წელი ჩემზე პატარაა ბერძენშვილი. ვინატრე რა ნეტამანეს ბიბლია ისე იცოდეს როგორ მე რა რამხელა სამსახურს გაწევდა. არა წამს ღმერთი, რა რასიზამობა. იცოცხლე ამის ინტელექტს კარგად გამოიყენებს, როგორც პავლეს განათლება გამოიყენა ხო ყველაფერში. ღმერთმა. მოატრიალა და ეს ყველაფერი კარგად საფუძვლად ქრისტე იყო. ა ბერძენიშვილს არ ჯერა. მაგრამ არასოდეს ცინიკურად არასოდეს არ მოუხსენებია და არც ისე თქვია რომ ეს შევისწავლე და ღმერთი არ არის. ამდა არც გავურაზებულორ ლიტერატურის სფეროდან შევდივარ მაკრიტიკით. და უფრო სწორია ვთქვა არაკრიტიკით, ეგ არჩევს მეც გავარჩევ იგივეს. სტენდალი გაარჩი მეც გავარჩევ. ალტერნატივა დავდოთ მოусიმნოს ერთმაც მეორემაც. ამიტომ არ წენია ბატონ ლევან ბერძენიშვილს, ასეთი რამე ამას არ უკადრებია. და რატომაც სუ ბნელი ხალხი კადრულობს რა. თვით ნონახი დაშოს არაფერი არ უკადრებია. სიტყვა არ თქვია. ამიტომ ესე იგი, ერთ კითხვასაც გავეცი პასუხი და მეორე კითხვასაც გავეცი და დავტოვებ კიდე ასეთ დასკვნის სახით ესეთ რამეს. ადამიანს არჩევანის უფლება არ წავართვა. რაც უნდა ადამიანს ის აირჩიოს. ჩვენ ვთქვათ და იმან აირჩიოს. და ახლა არჩევანის თუ შეზღუდი ადამიანი, უკვე შენ დიქტატორი ხარ. არ დაუწყო ახლა იცი რა, ეს მოგივა, ის მოგივა. აცალე რა გაუშვირ. ეგ მისი არჩევანია. მე განვიხილე, გითხარი ესესია. ახლა აირჩიე შენ თვითონ აირჩიე. და მე კიდე არ დამიწყო ახლა იქიდან ჩემი პირადი ცხოვრების ქექვა ლანძღვა, შენ დოქტრინალურად მამხილე რომ. რასაც მე ვლაპარაკობ, შენ დოქტრინაზე სუსტი არის. და მეც გავხდები იმ დოქტრინის მიმდევარი რამენაირად კარგი ცნობაც ვიცი და უფრო მეტად განათლებული და ციგნერი ვარ, ვიდრე ის ქურთუბიძეა და ვიღაცა კუტუბიძეები საქართველოსში. და ვერ გამაკვირვებენ ციგნებითა და ავტორების ჩამოთვლით. როგორ იყენებ ამას, ეგ არის საინტერესო. მის შემდეგ გაუნათლებელი იყო უფრო ალალი და უსაყვედურო იქნები. გაუნათლებელი კაცი უფრო გულწრფელი უფრო იღებს რა, აი რაღაცნაირად სვამი მიღებები აქვს ესო სუმა ხალხში იჭდა. აკადემიკოსებში კი არ იჭდა. გადაყრილ ხალხში, აი ზიზღით რო უყურებს ფარისევლები, ეს განსწავლული სკოლასტიკოსები. ვისთან ზიხარო? რა ვისთან ჭამო? მეთევზეებთან? არ ციგნი აქვს წაკითხვა. დიახ, დიახ, მაგასთან უნდა იჭდეს. რამე თუ თქვა კიდევაც, კურალი ავანტყოფებს ჭირდებათ, ჯამთელებს არა? რა კაი მაგალითია. მართლაც რომელი ჯამთელი წავა ექიმთან? ავანტყოფი მიდის. არა ორაც როვანა თუ თხრა, იცი თქვენ? არც იცით რომ ავათახართ, ჯამთელი გონიათ თავი. ამიტომ მე მოვედი ავანტყოფებისთვის და თქვენ ჯამთელები ხართ. მე თქვენ ამჭირდებით ხო? ასეთი სიტყვით რომ თქვა. ეს პირდაპირ სამედიცინო ტერმინი კი არის, მაგრამ მაგან შედარება გააკეთა. კურნალი ავანტყოფებს ჭირდება. ავანტყოფი კი ადამიანი არის, მას მერე როცა ედემის ბაღში დაშორდა ღმერთს. და ყველა დაავადდა. სიბნელე მოიცვა ჩვენი ყოფიერება და დადასტურებაა სიბნელეცა, როცა ცოცხალი ღმერთის მაგვრად თაყვანს ცემ ადამიანს, ოთხ ფეხს და უხრწნელი ცოცხალი ღმერთის დიდება, გაცვალე ხრწნადი ადამიანის, ხრწნადი ცხოველის ოთხ ფეხის, ეს ხუწერია. ახლა თუ ღმერთი არ ლაპარაკებს ამას ადამიან, ეგ შედარებებს როგორ მოიტანს? საერთოდ შეიძლება ადამიანმა სახარება დაწეროს? ეს არა ადამიანურია. ადამიანები სხვანაირად წერენ. ადამიანური ციგნები ბევრი გვაქვს წაკითხული. აი ასეთ რამეს ადამიანი ვერ დაწერს რა, რაც მე აი ბიბლიაში, აი ეს ვერ დაწერ, აი როიწება შესაქმე. ადამიანი ამას ვერ დაწერს ხალხო. იმიტომ ადამიანის სტრუქტურა სხვანაირია და სხვანაირად აღიქვამს სამყაროს. აუცილებლად ეს არა ადამიანური არის, ღვთაებრივია. და ადამიანი გამოყენებული აქვს, მოხმობილია და უთხრა. როგორც შეხვდარა იესო პავლეს 3 წელი განმარტოებული, ვინც ის რასასწავლიდა ჩვენ არ ვიცით და აბა საიდან იცოდა მაგარ რა ილაპარაკა სერობის დროს იესო ქრისტე მოწაფეებთან? ეს როგორ გამოიმეორა კორინთელთა პირველი წერილში 11 თავის 25-26 მოკლში? სიტყვა სიტყვით არის გამეორებული ის, რაც მათესთან წამიკითხავს მე. რა ის წიგნი მაგას ქონდა? წიგნები ხო არ იყო მაშინ? იწერებოდა პერგამენზე და ის მე შეიკრიბეს სასწაულებრივად. მთელი 100 წელი მიდიოდა ეგა ხო. და დამოუკიდებლად წერდა ყველა ამ წერილებს. მაშინ არ იყო არც ელექტრონული ფოსტა, არაფერი. ქახალდის პრობლემა იყო, პერგამენტი იყო. ესე კი არ არის დღეს რომ ქახალდი, რა ვიცი, ფუჭდება ენ რაოდენობის. კონტექსტიდან შევხედოთ საკითხებს და ბევრ ამას გავიგებთ. ასე რომ ჩემთვის ეს სახარება არის ღვთაებრივი და ამას უჯერებ მე და არსად არ წერია რომ მარიამი უნდა გავაღმერთოთ, მარიამის დღეთ გამოაცხადოთ საქართველოს
და მარიამი არის შამავალი ქრისტესთან. არსად პავლე არ ხსენიებს ამას, არც ერთ წერილში. არათუ პავლე, არც პეტრე, არც იაკობი, არც იუდა, არც იოანე, არსად არ ხსენიებს ამას წერილებში. არსად. მხოლოდ ჩამონათვალში არის ქალები, მარიამი, როგორც ჯო გარდამოხსნის დროს და დააკვირდით კიდე განდიდებული იოანეს ეუბნება, აი ეს არის შენი დედა. დედაკაცო, ეს არის შენი შვილი. ჯვარიდან ეს ეუბნება მას, ჩააბარა. ესე იგი, ზრუნვა რა, სოციალური ბუნებრივია ეს. წავიდა ოჯახის კაცი, ზარმაც კი არისო. იმ აღმოსავლურ იმაში ქალი უკაცოდ დარჩა, ქმარი აღარ აყავს, ეს უფროსი შვილიც მერთად წოდებული, ესეც გააკრეს ჯვარზე. რამხელა იქნებოდა მგლოვიარება ამ ქალისა და ჩააბარა იოანე უსაყვარლეს და აი ეს იყოს და ამის მერე მოუარი ამას და არც თუ ტყვილა რა, იმიტომ რომ იოანე მიცოცხლა 100 წელი თითქმის. ყველაზე ადრე თავი მოხკვეთეს იაკობს იოანეს ძმას, არა ქრისტეს ძმას, არამედ იოანეს ძმას. ქუხილის ძმები რო უწოდა იესომ და თავისი ორი ძმა ბიბლიაში არის იუდა, იაკობი წერილი. ამ თავგასწიებულ მართლმადიდებლებს ვერაფრით ვერ დააჯერებ ამას. აგერ ბატონო, უფლის ძმა მოვიდა, დავლე გვეუბნება უფლის ძმა. რა გონიათ ეს ქრისტიანული ტერმინი იხმარა, ძმებოდადებო აქ სექტანტები რო ლაპარაკობენ? ეს იცახის უფლის ძმა იაკობი. მეანიშნა რომ არაგვერიოს მეორე იაკობში ბენარგესცენ. ესეთ ერთ-ერთი გავლენიანი პიროვნება და იმასთანაც сахарება, რომ წარდგა იერუსალიმში, ტიტეც რო ჩაიყვანა გახსოვთ? გალატელებშიდაც არის ეს მოთხრობილი, საქმე მოციქულშიდაც არის იცით და პირველი საეკლესიო კრება რო გამოიმართა და აქ იაკობი, იოანე, ეს სვეტები არიან, პეტრე, ეს სამეული და უფლის ძმაც ნახამან და ამ იაკობმა პირდაპირ, იმიტომ რომ იაკობი უკვე თამოჭრილია, თუ ჰეროდემ ხო ყავი გააძრო და ეს უფლის ძმა არის. დაკურებული მკითხველი сахарებას რო კითხულობს, მიხვდება რომ იოსებს ძმები ყავდა დედის მხრიდან და დედიც რომევიდა ცნობა იმისა რომ მოუფშტვინა შენმა ვაჟიშვილმაო. ამათაც დაიჯერეს ეგა გიჟი ეგონა და ავიდნენ დასაჭერად ეს რო ლაპარაკობს, რომ შეეშინათ მთავრობა არჩარეულიყო და ამბავი ჭორი მივიდა იქამდე რომ შეიშალა ჯგუასე იესო ქრისტე. ისეთ რაღაცებს იძახის რამეს შეშლილი ეგონათ. ის რეალურ რაღაცებს იძახათ შეშლილი და მიჩნიეს დღეს საქართველოსში იმდენი სისულელეები ისმის და ჭკვიანად არის გასაღებული. სისულელეს ლაპარაკობს კაცი და გასაღებულია როგორც წმინდანი. რამდენიც კი საქართველოს დღეს მოქმედი. გვარებსაც აღარ ჩამოთ. ბუნებრივია ოჯახის წევრები, დედა, იოსები გარდაცვლილია, დედა და ძმები და თქვა კიდევაც აი ძმები იუდა, იაკობი ჩამონათვალია, ოსია ჩამონათვალია. დედებიც ყავდა კი. იმიტომ აღმოსავლურ იმაში ახლა მრავალშვილიანობა დღეს არიან ებრაელები 5 7 8 შვილი ყავთ და ასე რომ შეშლილად, ესე წერს მარკოზი რომ შეშლილი ეგონათ და როცა გარედან ეძახიან რომ შენი დედა და დაძმები აგერ ეძახიანო, მან მოუბრუნდა აუდიტორიასაც ელაპარაკება და იძახისო, ვინ არის ჩემი და ვინც მამის ნებაში ასრულებს, ეს არის ჩემი დაც, ძმაც და დედაც. ამას ეძახის იესო ქრისტე. აი ესეც დოკუმენტად არ გამოდგება, აბა რა გამოდგება ხახნო დოკუმენტად არ გადამრიოთ. აი რა კაცო ბოდვები, რაღაცა ეკლესია, მამები, ლეგენდები, მითები და რამდენი აპოკრიფული ლიტერატურა. თვით მაგდალინელიც წერდა, მარიამსაც აქვს сахарება, თომასაც აქვს აპოკრიფებში, არაკანონიკურში. ესენი ცნობდნენ და ყოველს მოუნდებოდა სურვილი ეწერა რაღაცეები ამ საყვარელ ადამიანზე. ისინი რატო არ შევიდა? ფაქტებს რეგვენი უარყოფს და როცა უკვე ეკლესიამ შეიმუშავა თავისი რაღაცა დოქტრინა სწავლებანი, არაწყობს რა მთელი რიგი მოსაზრებებით ეხლა რომ მარიამ ეს ვიცი არ გაკარებია, იოსება მოხუცი მოიყვანა, მე ეს ეს ქაწულების ის მისცა რაღაცა ბოდვები და ბოდვები რა, რა თქვი არ გაკარებია. სადა ბიბლიაში მითხარით რა პერსონაჟი არ გაკარებია პირველი შე ისააკი რო შეეძინა მას არ გაკარებია? რა თქვი არ გაკარებია? აბა რადგინა ცოლი? უფრო შეუყარდებოდა, უფრო გაგიჟდებოდი ასეთ ქალზე. რო ღმერთია ამასთან. წარმოიდგინე ახლა განცდაში შევედი იოსების ადგილზე, მარიამი ჩემი ცოლი როგორ გადავირევოდი რა ამასთან ღმერთი. აი უფრო შემიყვარდებოდა, უფრო მაღალ დონეზე. თუ რაიმე ისეთი მქონდა დისტანცირება უფრო დაუახლოვდებოდი. რა ეს რა კრხელობაა? ცოლია და ცოლი და ქმარი ერთ ხორცია, ცნობილი ამბავია. რატო იქნებოდა მაშინ ეთქო და აღარ გაეკარო ამას? ან რაღაც გაათხოვებდა კაცო. ისე არ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო? არ შეიძლებოდა ისე, აი ესე უბრალოდ ეს არც დანიშნული არაფერი და ისე აი გავარდებოდა ხმა, რას იტყოდნენ იცით? ამ ვიკინდარა ხალხი იტყოდა იბოზაო. მაგრამ ახლა იოსებთან ნახეთ, გათხოვილი ქალი მარტო იოსებმა იცოდა ესა და მარიამმა და ვისაც რწმენა ქუნა დაიჯეროს და მე რო გაიზარდა ესა და ამტკიცა თავისი სასწაულებით. მიიღო ვინმე? და ეს ყველაფერი ნაწინასწარმეტყველი იყო ჯერ დაბადებამდე 800 წლით ადრე. და უფრო მეტი ედემის ბაღში მე და უფრო მეტი
სანამ სამყარო გაჩნდებოდა, იქვე იყო ნაწინასწარმეტყველი მხსნელის მოსვლა. ამას უკვე პეტრეს წერილში ვკითხულობთ. თქვენ გამოსყიდული ხართ არა ხრწნადი ოქროთი და ვერცხლით, არამედ სისხლით, ძვირფასისი, რომელიც წინ და წინ სამყარო შექმნოდა ღმერთმა, განაწესა ჩვენ გადასარჩენად. პეტრეს წერილი წავიკითხოთ. როცა კაცი არაფერს არ კითხულობს, ისეთ რა ძნელია მასთან ლაპარაკი? განსაკუთრებით წმენაზე როა ლაპარაკი. გაგებაში არა ხარ? და ბიბლიები წამოკრავენ ხელს. სწავლობ, კაცო, 40 წელი ამას უტრიალებ და არ შემიძლია კიდე ისე თქვა, რომ ვიცი. შენ ორჯერ წაიკითხე რა, გრაფ მონტეკრისტო არის ესა და დედოფალ მარკოს კითხულობ. და რა ჩაგიფრინდა? თავში ორ წაკითხოთ, ეთე მაინტერესებს რა გაიგე. ამიტომ არჩევანი ესე იგი, დაუტოვოთ ადამიანს და ნუ იქნებით ძალიან ზედმეტად გაყოჩებული და ხა. ვის რა ახლა შურები აქვს, ბოღმები აქვს? რას ქვია მიგატოვე? თავარი ქრისტე არ მიატოვოს ადამიანმა. მე უნდა მიმატოვო, აბა მარა უნდა ქრო. ქრისტე არ მიატოვო, ქრისტე. მიტოვება კიდე ის კი არა რაღაცა ხუშტური. რაღაც გამოწეული 1000 მიზეზებით და ზიზღი კი არ წამოუღია შენი. შენ ის უნდა გაწუხებდეს ქრისტეს ხვარდაშორი და რატო აიგივებ შენ თავს ქრისტესთან და რა ყიღა უკვე შენ მიგატოვა დამთავრდა ზურნავ მის გადასარჩენად. რას ქვია მიგატოვე ხლა რა ცოლია შენი? რატო უშლით ხელს ადამიანს ვინც მიგატოვებს ამიხსენით? ის გაწუხებდეს მოძღვარი ხარ მართლა ქრისტიანი რომ იმანი მიგატოვა ქრისტე არ მიატოვო. შენი მიგატოვა დაუახლოვდა ქრისტეს და არ გიხარია ეგ? ესე იგი შენ არ ხარ ქრისტიანი. არ შეგრცხვეს ჩვენი პასუხების გაცემისა იმის მიმართ, როცა გვეუბნება. უთხარი პირდაპირ, აღარ მითხარ რა ესა, დავიღალე ამ რიტუალებით და ჩემი ოჯახი მაქვს მისახედი. საერთოდ წმენის სხვა იმაში ვამუშავებ ამ საკითხებს. არა ვარ შენზე დამა. რა პრობლემაა ეგ რა? რა ახლა გაუსწოროთ ადამიანებს, ეს არ არის სწორი. არ არის სწორი, ეს კომპლექსი გადავლახოთ. ხვარე უძდელებით, ხვარე ჩხუბებით, რატო არ მოდიხარ ჩემთან, რატო არასვა მღვინოს და სუფრის მაგალითს გეტყვით. რატო არასვა რა ნაწყენი ხარ ჩემზე, ბიჭო, არ მინდა ეს და რაშვაშია წენა. არ მინდა ყანწითეს რაღა აკოთებული რაღაცა შაქრიანი ღვინოს დალევა, კაცი არა ხარ კაცო. ამიტომ არის მაკონტროლებელი, მაგახედათ დავკარგეთ მაკონტროლებელი ჩვენ ედემის ბაღიდან და იესო ქრისტემ სწორედ ეს დააბრუნა. და ვისაც ეს წამს და ჯერას ის აკონტროლებს მაგას და ჭამასაც გვასწავლის ზომიერი სვარში დალევასაც და ყველაფერი ადამიანური რაც მოგცა მან გითხრა, ჩემ აი ამ პრინციპებში ჩაჯექით და დატყვით ცხოვრებით რა, არ შეიძლება? თუ ფუიეში მაქვს და გავიქცე ხლა. ესე იგი ფუიეში მაქვს ხალ შეიძლება ვთხრა. და რატომ არის ესეთი გაგება, რომ ყველა ქალი ეშმაკია? ესე იყო რა, მე მომისმენი ეგ მართლმადებული წეღიდან გამოსული მრევლისაგან. გაბრიჭებიდან. რატომ არის ფუი ეშმაკს? შენ რა ქალს ესე უყურებ, ღმერთი შექმნილი არ არის? საწერია. ეშმაკია, ეშმაკია. ქალი და შენ ეშმაკ შეიძლება დაექვემდებაროთ, თუ ქრისტეს არ მიიღეთ, მაგრამ ეშმაკი არც კაცი არის და არც ქალი. ესე იგი სატანა არ შეიძლება იყოს კაცი, არ შეიძლება იყოს ქალი. სატანის იარაღი კი. მაგრამ სატანა არის რეალური პიროვნება. ესე რომ გაუმიჯინავად საუბრობენ თელ ამ თემებზე, ეს მიუღებელია. ახლა კი მითოლოგია გავრცელებული ისეთ დონეზე, ქრისტიანული წყაროები, რაღაცა ბოდვები და იცოცხლეთ ისტორიული გამოცდილება 2000 წლისა, იმდენი მეზღაპრეები შემოინახა, მეტი რა შეიძლება. რომელიც გაწყობს იმ ზღაპარს და აბრუნებ. ხა საიდან არის ლეგენდა მარიამის შესახებ? რატომ ეს ქალი რო სახარება ამას არადასტურებს? არაფერი არ არის სახარებაზე ამ ხაზე ლაპარაკი, გარდა იმისა რომ გამოყენებული იქნა ნაწინასწარმეტყველები თავიდანვე. მორწმუნე ისეთივე ქალი როგორც თქვენ. და ღმერთმა რატო აირჩია თავისუფლად შეძლო აირჩიეს სხვა? თქვენ თუ იქ იქნებოდით, რატო მივანიჭეთ ამას ღმერთის სტატუსი? ქრისტე მეკითხა რა. დაუბარა იოანეს, აჰ, ეს არის შენი მარიამის კულტი და აი ამას ეც დაყვანიო. უთხრა დედა და შვილობა. აი ამ სფეროში დატოვა. პავლე არსად არიხსენებს, როგორ ყველაფერი გაანდო იესო ქრისტემ. ისეც უთხრა საიდუმლო სერვებას რა არის ეს ევქარისტია. და ამას არ ეტყოდა რომ მარიამი განადიდეთ. რატო არ ეტყოდა ამას? რატო დაუმალავდა? და პავლე ამას არ გავგაგებინებდა სული წმინდა? არსად პავლეს წელებში მარიამი საერთოდ არ მოიხსენიება. ესე იგი ეს მერე და მერე შემოვიდა. შემოვიდა და აგე განსაკუთრებით მატრიარქატულ ეპოქაში, როგორც საქართველოა, მატრიარქატი ნიშნავს ქალის დომინანტობას კაცზე. აგე შემოვიდა ეგ. მარიამი და ჩაანაცვლეს ქრისტე. ქრისტე გვერდზე. ეხლა მითხარით, საქართველოსი პარადი ქალებს არ მიყავთ? ყველა თითქმის სფეროში. კაცები ქალებით არ მოძრაობენ. აი კარგად ვჩხრიყოთ და მიხვდებით. ქალი რა ტექნიკურად ამუშავებს კაცს, ისე რომ შვანგირაძის კომპლექსით არის კაცი და გონია რომ მუშინი ზარანთია. ის არის ის მუშინი, აძლევს პროექტს და ისე რომ თითქოს ეს შენია და დაიჯერა. და ნამეტანი ჭკვიანი ხარ შენ, ცოლიცეონება ქამარს. იყენებს ამას. ამის ანალიზი ხო საჭიროა? ამიტომ ქრისტეს შემოსვლა ტრადიცია განიდევნა ჩემი ცხოვრებიდან. მაგრამ დარჩა ურთიერთობა, პატივისცემა, სტუმართმოყვარეობა სუფრაც ქრისტიანულ დონეზე. და თან ისეთი სუფრის ისეთი გაგება, რელიგიური სუფრა კი არა, ჩვეულებრივი. იმიტომ რომ საიდუმლო სერვის დროს არც გოჭის ხორცი ედოთ იქა,
არც საცივი, არც ხაჭაპურები, არც ლობიანები და არც გაუთავებელი ხორაგი თეფში თეფსეროდებს სართულებით. იყო პური და ღვინო და თევზი. ესე იგი სიმბოლო. უბრალოდ სუფრა. ჩვენ ხომ გასაძღომად არ ვიკრიბებით. ამიტომ პავლე მამხილა ეს ხალხი, სახლში არ აჭამთო. აქ რა საჭმელად იკრიბებითო? აქ იკრიბებით ქრისტეს მოსაგონებლად. გავტეხოთ პური და ესმე გავავრცელე. და სუფრაც უნდა იყოს ძალიან სადა, უბრალო და აუცილებელი. გადახედეთ ქართულ საქორწილო სუფრებზე თეფშების სართულები როდებს. და არ იცი რა გამოიღო, დაგენგრევა ეს თეფშები. და ღორმუცელობის აზიური სუფრა არის. გადავხედოთ ნორმალური განვითარებული ქვეყნების, ევროპა იქნება თუ ამერიკა, სუფრა როგორია. აუცილებელი, მოდით ვიქ ვერ ნახავთ ხორა-ხორა თეფშებს. სხვანაირად არის საზღრობა ეს. და როცა აიმას პიროვნება ვარსეუნება, ეს რატო შეირაცხება არაქართველად? და თუ ამას დავკარგავთ, ჩვენ დავიკარგებით? დავკარგულვარ ესე იგი, მე რო ეს ამა აღარა მაქვს ეს ტრადიცია. აი აღარა მაქვს ტრადიცია, თქვათ გარდაიცვალა ვიღაცა და 300 კაციანი ქელეხი. რა თმინდა 300 მშიერი კაცი სახში? გიждდებოდნენ ახლა მამიჩემზე დედაჩემზე, სიტყვაზე ვიძახი. რა სავალდებულოა ქელეხზე 500 კაცი, 100 კაცი. აუცილებელი უნდა იყოს ბიჭერი სუფრაზე ყველაზე ახლო ადამიანები. აი ყველაზე, ეს არის ცოლი, შვილები, ნათესავების წრე. მორჩა. იმის იგი ყველა არის მაყურებელი. და ეს მაყურებელი უნდა გახეთქო ჭამით და ქვეყანა ვალები ჩადუამაში. მერე ამ მაყურებლებს უნდა დაუდგა ძეგლი 30000 ლარი, რომ რამაგარი საფლავი დააკეთეს, რო თქვას. აი როგორ ყარებიან. აი ამ ტრადიციას ვინ დაუპირისპირდა თუ არა იესო ქრისტე? და ხომ არის ევროპაში ესეთი ისენი შედარები და თუ ქრისტეს დაივიწყებენ, ის ტრადიცია ყველა ადამიანის თავისი ტრადიციული სულელური წარმართული გაგება აქვს, აღორძინებენ. ხო იწყება ამის აღორძინება? და არაკლებად ღორები არიან საფრანგეთში რესტორნებში და ღორები არიან ამერიკაში და ვერსკდებიან ჭამით, მეც უყურებდი იმ ამერიკას. გული შემიწუხთა. აი როცა იკარგება ქრისტესთან ურთიერთობა, ამოტრიალდება ყველაფერი. და უკვე ხრწნადი დიდებაში იცოლება, უხრწნელი ღამერთის დიდება გაიცოლება. ხრწნადი ადამიანის, ოთხფეხის, ცოცავის, ფრინველის. ფრინველის ხო, ბევრს ფრინველი ყავს ისა. ინდუელებს ოთხფეხი ყავთ წმინდა ძროხა და ეგვიპტეში ვიცით რა ხდებოდა. რა ვიცი, რაღაც არაცემდნენ თაყვანს. საბერძნეთში, რომში ვიცით რასაც ცემდნენ თაყვანს ხომ? მაგარი წარმართობა იყო. აღვირახსნილობის ღმერთი წყავდათ, ლოთობის ღმერთი წყავდათ, აბა დიონისო რა არის? ბახუსი გამოდიოდნენ, მე ხრეობა იყო იქ, მორთავდნენ და მიდიოდა მაგარი ღრეობა. და მანდიდან ჩაისახა მაგი მაშინ ამიტომ ტრაგედია, კომედია, კომოდუსი და მანდიდან არის ხო ბერძნული აი ცივილიზაციის აყვანი საბერძნეთში. და მანდიდან იყო ყველა ეს ტერმინები სულ ყველაფერი, მაგრამ ამის უკან იდგა პოლითეიზმი. მრავალ ღმერთიანობა. ღმერთები ერთმანეთს რო ებრძვიან. ასიკეთე ბოროტება, დაიყო ღმერთები ორად სიკეთილი ბოროტი. რაღაც გარკვეული მეთვი აღმოსავლურის გავლენა იყო ზოროასტრიზმის, სპარსულის და სინათლე და სიბანელის ბრძოლა ეს ორი საწესი, ბოროტი და სიკეთის დუალიზმი. ქრისტიანობა დუალიზმი არ არის. არ არის ქრისტიანობა პიროვნების დაქუცმაცება სამსახად. არ არის ესეთი რამე პავლესთან მეშვიდე თავში, პავლე აგაურებული პიროვნება, ეს არ არის კაცი რომელიც ორად გაიყო. ერთი თემსახურება ჯულისკანოს მეორე არა ერთია ეს მთლიანია. ქრისტიანობა არ არის დაყოფა ფსიქიკისა, ცნობიერი, არაცნობიერი, ქვეცნობიერი, რასაც აკეთებს ფროიდი და იმეორეს ნონახი და შელი. ქრისტიანობა გამთლიანებული ადამიანი არის. ამიტომ არის ეს სატანური მეთქი საწინააღმდეგო. მისა რაც ღმერთმა შექმნა ადამიანი და არა ფროიდმა. არა წამთ მეგობრებო, ღმერთი არა წამთ მაგის ბრალია.